საღამომშვიდობის საქმის კურსი განაგზავს თქვენს პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება, გვიყურებთ TV+-ზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით, ასევე ციტრუსის ეთერით. კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის თავმჯდომარის არჩევის წესში ცვლილებები შედის, რის შედეგადაც შესაძლებელი ხდება ერთი და იგივე ადამიანი კომისიის თავმჯდომარედ 4-ჯერ 12 წლის განმავლობაში აირჩიონ. ცვლილებებს პარლამენტი დაჩქარებული წესით განიხილავს, რაც არასამთავრობო ორგანიზაციებში ეჭვს იწვევს. სალომე მეცხვარიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში და ის გვეტყვის რა იცვლება კანონით და რა საფრთხეზე საუბრობენ არასამთავრობოები. სალომე, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის ბექა, მორგებულია თუ არა მაუწყებლის შესახებ კანონში შესატანი ცვლილებები ერთ კონკრეტულ პირზე და ამ შემთხვევაში კახა ბექაურზე, რომელსაც მომდევნო წლის იანვარში მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარის პოსტზე ყოფნის ვადა ეწურება. ეს არის არასამთავრობო ორგანიზაციების მთავარი კითხვები კანონპროექტზე, რომელიც დაჩქარებული წესით პარლამენტში განიხილება, რაც ითვალისწინებს კანონში შესატანი ცვლილებები. მოქმედი კანონით კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის თავმჯდომარე შეიძლება გახდეს მარეგულირებელი კომისიის ხუთკაციანი შემადგენლობიდან ერთ-ერთი კომისიის წევრებს კი 6 წლის ვადით თავად პარლამენტი ამტკიცებს. მარეგულირებლის თავმჯდომარეს სწორედ კომისიის ეს წევრები ირჩევენ, თუმცა ერთი პირი შეიძლება აირჩეს მხოლოდ ერთხელ, ისიც 3 წლის ვადით. ახალი რედაქციით კი ეს შეზღუდვა ქრება. შესაბამისად, მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარის თანამდებობაზე პირი შეიძლება 2-ჯერ ან მეტჯერაც აირჩიონ. საქმე ისაა, რომ კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის წევრად ყოფნა მაქსიმუმ 2 ვადით არის შესაძლებელი, ანუ სულ 12 წლით და თუ თავმჯდომარედ ყოფნასთან დაკავშირებული შეზღუდვა მოიხსნა, ეს ნიშნავს, რომ ამ 12 წლის განმავლობაში კომისიის თავმჯდომარე შეიძლება ერთი და იგივე ადამიანი იყოს. კანონპროექტის ავტორები დეპუტატები გიორგი კახიანი და გურამ აჭარაშვილი არიან. მათი არგუმენტაციის მოსმენა დღეს ჩვენ სამწუხაროდ ვერ შევძელით სხვადასხვა მიზეზის გამო, თუმცა შეგვიძლია ჩავიხედოთ განმარტებით ბარათში, სადაც მოყვანილია არგუმენტები, რატომ არის საჭირო შესაბამისი ცვლილებების მიღება. ვინაიდან კომისიას და კომისიის წევრს კანონით მინიჭებული აქვს სრული დამოუკიდებლობა მათი უფლებამოსილებისთვის მიკუთვნებულ საკითხებზე გადაწყვეტილებების მიღებისას, კომისიის წევრები უფლებამოსილები უნდა იყვნენ თვითონ გადაწყვიტონ. კომისიის თავმჯდომარის უფლებამოსილების ვადის გასვლის შემდეგ კომისიის თავმჯდომარედ აირჩიონ იგივე თუ სხვა კომისიის წევრი. აღნიშნული არა მხოლოდ უზრუნველყოფს კომისიის წევრების სრულ დამოუკიდებლობას, არამედ გააძლიერებს კომისიის ინსტიტუციურ დამოუკიდებლობას. ამასთან კომისიის წევრის კომისიის თავმჯდომარედ ისევ არჩევის შესაძლებლობა მეტ გარანტიებს უქმნის არჩეულ კომისიის თავმჯდომარეს სამსახურეობრივ საკითხებთან დაკავშირებულ საკითხებზე შეიმუშაოს გრძელვადიანი სტრატეგია და განახორციელოს ეფექტური მენეჯმენტი. ეს არგუმენტაცია არასაკმარისად მიაჩნია არასამთავრობო სექტორს, ამასთან მათში ეჭვს იწვევს კანონპროექტის დაჩქარებული წესით განხილვა. მათი თქმით, კანონპროექტის შესაძლოა მოქმედ თავმჯდომარეზე კახა ბექაურზე იყოს მორგებული, რამდენადაც მას უფლებამოსილების 3 წლიანი ვადა ამ თანამდებობაზე მომდევნო წლის იანვარში ეწურება. აღნიშნული კანონპროექტი ნამდვილად არ შეიცავს შესაბამის დასაბუთებას, თუ რისთვის არის ეს მიღებული ამ დროს, როცა თავმჯდომარის ხელმეორედ არჩევის უფლება აქვს და თავმჯდომარის გადაყენების პროცედურა რთულდება, მაშინ იმ ფონზე, როდესაც კომისია არის ხელისუფლების ზეგავლენის ქვეშ, კომისიის თავმჯდომარის მიმართ კითხვები არსებობს, რომ რამდენად არის თქვათ ობიექტური და არაობიექტური, ეს კანონპროექტი ცალსახად არის ერთ პიროვნებაზე, ბატონ კახი ბექაურზე მორგებული. მაუწყებლის შესახებ კანონში ცვლილებები შედის კომისიის თავმჯდომარის მოხსნის წესთან დაკავშირებითაც. თუ აქამდე მარეგულირებლის თავმჯდომარის იმპიჩმენტი შესაძლებელი იყო უმრავლესობით, ახლა პროცედურა რთულდება, შესაბამისად თავმჯდომარის მოსახსნელად კომისიის 5 წევრიდან 4 წევრის თანხმობაა საჭირო. კომუნიკაციების კომისიას დღეს მოქმედი არჩევის წესი 2013 წელს დადგინდა, როცა მაუწყებლის შესახებ კანონში ცვლილებები შევიდა. მანამდე კომისიის თავმჯდომარეს საქართველოს პრეზიდენტი ნიშნავდა. კანონპროექტის მაშინდელი ინიციატორი თამარ კორძაია დღეს ამბობს, რომ ცვლილებები სწორედ იმით იყო განპირობებული, რომ კომისია ბევრად უფრო დამოუკიდებელი გამხდარიყო. ამ და სხვა დეტალების შესახებ ჩვენ უკვე ღამის გამოშვებაში დეტალურად მოგიყვებით. მადლობა სალომე მეცხვარიშვილი, სულოდებით მის ჩართვას უკვე შემაჯამებელ ეთერში. განვაგრძობთ საქმის კურსს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში მგზავრებს დღეიდან კომპანია ბენ ექსკლუზივის ტაქსები მოემსახურებიან. კომპანია აეროპორტიდან მგზავრთა გადაყვანას ახალი ჰიბრიდული და ელექტრომანქანებით უზრუნველყოფს მგზავრობის ტარიფი ქალაქის სხვადასხვა უბნების მიხედვით 30-დან 40 ლარამდე იქნება. აეროპორტში უკვე
განთავსდა კომპანიის ოფისი, სადაც მგზავრები შეძლებენ წინასწარ შეიძინონ მგზავრობის ბილეთი და შეარჩიონ სასურველი მარშრუტი. ეს ინფორმაცია კი მძღოლს ავტომატურად გადაეცემა ავტომობილში სპეციალურად დამონტაჟებულ ეკრანზე. გარდა ამისა, ტრანსპორტში განთავსებული ტაქსომეტრები, რაც სერვისის აფასურს განსაზღვრავს, იმ შემთხვევაში, თუ კი მგზავრი თბილის გარეთ მიემგზავრება. წლის ბოლომდე განახლდება ასევე კომპანიის ავტოპარკი. თბილისის მერია ლითონის დაშლილი საფეხმავლო ხიდების აღდგენას უარყოფს და განმარტავს, რომ ლითონის დაშლილი საფეხმავლო ხიდების აღდგენა არ იგეგმება და საჭიროების დადგომის შემთხვევაში თბილისის ქუჩებში მხოლოდ და მხოლოდ თანამედროვე ტიპის გადასასვლელი ხიდები გაკეთდება. მათი განმარტებით მერია კონტრაქტორი კომპანიის მეშვეობით ლითონის საფეხმავლო ხიდების დემონტაჟს ახორციელებს და სულ 19 ხიდის დემონტაჟია დაგეგმილი. ამ დროისათვის კი დაშლილი და დასაწყობებულია 9 ხიდი, მერიის ინფორმაციით წელსვე დასრულდება დარჩენილი 10 ხიდის დემონტაჟი. საქართველოს პურის მწარმოებელთა მრეწველთა კავშირის ხელმძღვანელის მალხაზ დოლიძის განცხადებით, წელს პურის ფასი 10 თეთრის ფარგლებშია გაზრდილი, თუმცა ამ ეტაპზე ფასის დამატებით ზრდა მოსალოდნელი არაა. როგორც მალხაზ დოლიძე აცხადებს, გაზრდილია დამხმარე მასალების ფასები, რაც პურის საბოლოო ღირებულებაზე აისახება. პრობლემებია დისტრიბუციაში, მაღაზიები კეშბექს და სხვადასხვა სახის თანხებს ითხოვენ, რა თქმა უნდა, იმოქმედა ლარის კურსმა ჩვენ დამხმარე მასალებს ყიდულობთ და ყველაფერი გაძვირებულია, განაცხადა დოლიძე. მისივე თქმით, ჯერჯერობით ქვილის ფასი არის სტაბილური და პურის გაძვირება მოსალოდნელი არაა. მთავრობამ თავი უნდა შეიკავოს არჩევნებამდე რამდენიმე თვის განმავლობაში ისეთი პროექტების განხორციელებისგან, როგორიც სახელმწიფო პენსიის ზრდა და საბიუჯეტო ორგანიზაციების თანამშრომლების ხელფასების მატება. ასეთი ქმედებები აღიქმება საარჩევნოდ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებად, რამაც საარჩევნო გარემოს მნიშვნელოვანი ზიანი შეიძლება მიაყენოს. ასეთია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ერთ-ერთი რეკომენდაცია ბიუჯეტი 2020-ისთვის. პერსონ ამჩავაძე, TIS ანალიტიკოსი გვერდება პირდაპირ ეთერში, ბუნებრივია სხვა რეკომენდაციებზე და მიგნებებზეც ვისაუბრებთ მასთან. საღამოშტოს ბესო, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში მე კითხავთ გამოხმაურებაზეც, რომელიც ამ ასე ვთქვათ თქვენს კვლევას მოყვა, მაგრამ მინდა დასაწყისში კითხოთ ძირითად მიგნებებზე, იმ აჩვენებლებზე, რომელიც ბიუჯეტშია, რამ გამოიწვია თქვენი ინტერესი დასაწყისში, რა არის გამოსაყოფი და მნიშვნელოვანი მაკროეკონომიკურ პარამეტრებში მათ შორის ხადი. ხო, მოგესალმებით პირველ რიგში. ჩვენ პრინციპში მიმოვიხილეთ ყველა ასპექტი ამ ბიუჯეტის, მაკროეკონომიკური შემოსავლები, ვთქვათ, ხარჯები, დეფიციტი ვალი და ასე შემდეგ. და ყველაზე მეტი ყურადღება გავამახვილეთ პირველ რიგში იმაზე, რომ ვფიქრობთ, რომ მომავალი წლისთვის 5%-იანი ეკონომიკური ზრდის მიღწევა რთული იქნება. საკმაოდ შეიძლება ითქვას ოპტიმისტური სცენარი არის ეს. გარდა ამისა, უცბად გავამახვილეთ ყურადღება იმაზე, რომ იზრდება სახელმწიფო ვალის აღების მაჩვენებლები, მაგალითად შარშან თუ ავიღეთ სიტყვაზე, უფრო და წელს ვიღებთ 1.2 მილიარდი ლარის ახალ ვალს, გაიცათ ავიღებთ თითქმის 1.8 მილიარდამდე ლარს, რაც მიგვაჩნია რომ პრობლემაა, იმიტომ რომ ეს მთლიანში და პროდუქტთანაც ფარდობითი მაჩვენებელი იზრდება, შეიძლება მომავალი წლის ბოლოს ეს 47%-მდეც კი ავიდეს, მით უმეტეს ვალუტის კურსი, ლარის კურსი გამოწვეულია და ესეთი ფაქტორია და უფასურდება და საგარეო ვალი დოლარშია და ეს მაჩვენებელი კიდევ უფრო გაიზარდოს ვალის ლარში და ასე შემდეგ. ეს 2.95-ზეა ბიუჯეტში ასე. რა თქმა უნდა არის, როდესაც ვალის თითქმის სახელმწიფო ვალის თითქმის 80% საგარეო ვალი გვაქვს, როდესაც ლარი უფასურდება, ავტომატურად იზრდება ჩვენი ვალის ტვირთით და ეს გასათვალისწინებელია. ასე ბიუჯეტის დეფიციტი გაზრდილია, წინა წლებთან შედარებით, უკვე გაცილებით უფრო მაღალია დეფიციტი და ამიტომ გვიწევს ჩვენ უფრო მეტი ვალის აღება. დანარჩენ ნაწილში ასევე თქვენ შესავალში აღნიშნეთ, ჩვენ გამოვეხმაურეთ აუცილებლად პენსიების და ხელფასების ზრდა, არის რაღაც ნაწილი პენსიების, რომელიც თქვა მიმდინარე წლის ხელფასების მიმდინარე წლის ბოლოს იზრდება, ან პირველი იანვრიდან იზრდება თქვა 20 ლარით პენსია, ამაში პრობლემას ვერ ხედავთ, მაგრამ არის გარკვეული პენსიების და ხელფასების, რომლებიც არჩევნებიდან 1-დან 3 თვემდე პერიოდში იზრდება, მათ შორის მასწავლებლების ხელფასი გაიცათ სექტემბრიდან იზრდება და ეს ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ პირდაპირ მოტივირებულია 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში და ეს აუცილებლად აისახება ჩვენ მომავალ ანგარიშებში, ასევე დარწმუნებული ვართ სხვა დამკვირვებლების ანგარიშებშიც, რომ ეს იყო ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, რაც უპირატესობას უქმნის სახელმწიფო
უფლებო პარტია სხვა პარტიებთან მიმართებით, ხო? ძალიან მარტივია, როდესაც სკოლის მასწავლებელი პირველ მომატებულ ხელფას აიღებს სექტემბრის ბოლოს და სადღაც ოქტომბრის დასაწყისი არჩევნებია, ნუ აქ უკვე მე მგონი ყველაფერი ძალიან აშკარა არის და ჩვენ ამიტომ მოუწოდეთ, რომ არ გამოიყენოს არჩევნებისთვის ადმინისტრაციული რესურსი. დიახ, ანუ გაზარდოს თქვა წლის დასაწყისში ან მაისში, ანუ ამაზეა საუბარი ბატონო ბესო, თუ საერთოდ ზოგადად ზრდა ადმინისტრაციული ხარჯები, სოციალური ხარჯები, რომელიც ჩადებულები ბიუჯეტში, ეს არის, ასე ვთქვათ, გამოწვევად. ხო, ზოგადად ეს პოლიტიკური საკითხია, მთავრობამ უნდა გაზარდოს თუ არა ხელფასები, თუ პენსიები, თუ დამატებითი თანხები საერთკენ უნდა მიმართოს. ჩვენ ამის პოლიტიკური პარტია არ ვართ, ამის იმაში საერთოდ არ შევდივართ, ჩვენ განხილვაში ინფრასტრუქტურაზე მეტი უნდა დახარჯოს თუ ხელფასზე და პენსიაზე, ხო? ჩვენ ცალსახად ვამბობთ, არჩევნებამდე რამოდენიმე თვით ადრე პენსიის და ხელფასის ზრდა აჩენ საფუძვლიან ეჭვს, არჩევნებით არის მოტივირებული, ცოტა გამიკვირდება ვინმე ნორმალური ადამიანი რაც სხვანაირად ფიქრობდეს ამ ჯანდაცვის ხარჯებთან დაკავშირებით ერთ-ერთი რეკომენდაცია არის, რომ ასე ვთქვათ 2020 წლის ბიუჯეტსაც დაჭირდება გამოცდილებიდან გამომდინარე, რომელიც ამ წლების განმავლობაში გვაქვს, რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას ყოველთვის აკლდება თანხები და შემდეგ უწევს ჯანდაცვის სამინისტროს ბიუჯეტის შესვლა, გადახედვა პროგრამიდან, ასე ვთქვათ, თანხების დამატება. შემდეგ რეკომენდაცია არის ერთ-ერთი, რომ დაახლოებით 40 მილიონი ლარი დააკლდება და ეს იყოს, ასე ვთქვათ, თავიდანვე გათვალისწინებული. არის თუ არა პრობლემა, როდესაც წლის ბოლოს მაგათ 2019 წელსაც მათ შორის 2016-ში, 17-ში ეს ხარჯები, რომელიც დასაწყისში არის გაწერილი, არ ყოფნის სამინისტროს და ამატებს თანხებს. დასაწყისში ამის გათვლა რამდენად რეალისტურია? დიახ. ნუ არ შეიძლება რომ ეს არ იყოს რეალისტური, მაგრამ მიუხედავად ამისა, უკვე რამოდენიმე წელია მეორდება, ვერაკავებენ გაზრდილ ხარჯვას და წელს 9 თვის გასული 9 თვის საშუალო თვიური ხარჯი რო ავიღოთ, გაცილებით მეტია, ვიდრე დაგეგმილი იყო, როგორც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში, ასევე საზოგადოებრივი ჯანდაცვის პროგრამებში და სადღაც 40-50 მილიონამდე შეიძლება დაჭირდეს ნოემბერ-დეკემბერში, ამიტომ ჯანდაცვის პროგრამებს დამატება ხარჯის, ხო? და ეს ანუ გამამართლებელი საბუთი მოკლედ ვერ იქნება ის, რომ ეს სწორად ვერ დავგეგმეთ, ხო, ბიუჯეტი გეგმება, იმიტომ რომ ეს მეტნაკლებად აუცილებლად სწორად უნდა დაიგეგმოს. ან უნდა გადადგა ისეთი ნაბიჯები, რომ პროგნოზირებულზე მეტი ხარჯვა რაღაცნაირად შეაკავო. ნუ არც ერთი არ არის სახეზე და ეს ანუ 4 თუ 5 წელია უკვე ამ რეჟიმში ცხოვრობთ, ყოველწელს ესე ხდება დამატება ხარჯების და პრობლემა ხო 2020 წლის ბიუჯეტის პროექტში ის არის, რომ გაისაც ჩადებულია იგივე თანხა, რაც წელს არის გამოყოფილი და ეს თანხა წელსაც არ ეყოფა და გაისაც მით უმეტეს არ იქნება საკმარისი. კი ბატონო, ბესო, მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა რიცხვები, რომელსაც მოიცავს ბიუჯეტი, რომელიც თქვენ გაანალიზეთ, ერთი მნიშვნელოვანი ნაწილიც არის, რომელიც ეხება პროგრამებს და ქვეპროგრამებს, მათ ასე ვთქვათ, მიზნებს და როგორ უნდა მოხდეს მათი შესრულება, რა მიზანს უნდა ემსახუროს, განათლების ნაწილში გაქვთ გამოყოფილი და აქვე რეკომენდაციას ახსენებთ, რომელიც აუდიტის სამსახურს ჰქონდა, რომ ბიუჯეტის დანარჩი არ იყოს გადატანილი, ვთქვათ, პროგრამების ქვეპროგრამების მიზნები, ისინი იყოს გამოტანილი ბიუჯეტის მთავარ ტექსტში. ანუ მთავარი ასე ვთქვათ რეკომენდაცია ამ შემთხვევაში თქვენი რა არის? საერთოდ ზოგიერთი ქვეპროგრამა არც შეიცავს და არც აქვს მიზნები, როდესაც თანხებია გამოყოფილი. გამოიყოს ეს მიზნები ნებისმიერი ქვეპროგრამის შემთხვევაში და ეს ხარჯვა იყოს ასე ვთქვათ გამართლებული თუ ის დანარჩი რაც არის ის გადმოვიდეს ბიუჯეტის მთავარ ტექსტში. პირველ ნაწილში. ხო, ძალიან კარგი კითხვა რომ დავისვით, იმიტომ რომ როგორც წესი ჟურნალისტები მაგამდე არ მეკითხებიან და ჩემს ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, ეს ძალიან სუბიექტური შეიძლება ვიყო, მაგრამ მე მიმაჩნია ეს ყველაზე დიდი პრობლემაა ჩვენი მომავალი წლის ბიუჯეტში, ვიდრე თქვა რაღაც საკითხები, რაზეც ვისაუბრეთ, იმიტომ რომ ჩვენი ბიუჯეტი რეალურად რჩება, ამას მე ვეძახი საბჭოთა კავშირის ტრადიციაში, როდესაც არის გეგმები გამოყოფილი თანხის და შემდეგ სამინისტროებია თუ ხარჯავი უწყებები ეშინიათ გეგმის შეუსრულებლობის, ხო? მიდის მე აპელირება აი გამოყოფილი თანხა ვერ დახარჯა, ვერ მუშაობ და ასე შემდეგ და ძველი რაღაცა გადმონაშთი. ამ დროს ბიუჯეტის ხარჯვის მიზანი უნდა იყოს ეფექტიანობა და ამით უნდა ვაფასებდეთ. იმას ის კი არ უნდა იყოს წარმატებული საქმიანობა კონკრეტული სამინისტრო 100%-ით აითვისა გეგმა. რა გააკეთა ამ ფულით, ეს უნდა შევაფასოთ და ეს ჩანს პროგრამულ ბიუჯეტში, მაგრამ პროგრამული ბიუჯეტი თავიდანვე სწორად არ დაწერე, ვერ შეაფასებ. სწორად ან ეფექტიანად აითვისა თუ არა გეგმა. მაგალითად უკვე მეორე წელია ჩვენ გამოკვლეულ ვიმეორებთ, ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემაა განათლების სამინისტროში.
ყველა მე მგონი თანხმდებით, რომ ამ ქვეყანაში სასკოლო განათლების ხარისხი არ არის სასურველი და დაბალია და განათლების სამინისტროს მიზნად არ აქვს ხარისხის ამაღლება. ხომ გაუგონარი რაღაც ამბავია, 700 მილიონს 800 მილიონამდე ავიდა უკვე თანხა და პროგრამული ბიუჯეტი ვერ შეადგინეს ისე რომ მიზნად დაიცახოთ, რომ განათლების ხარისხი ამაღლდეს. არ ვიცი, ეს არის ნათელი მაგალითი. კი ბატონო, გეთანხმებით, რომ პროგრამების და ქვეპროგრამების პროგრამული ბიუჯეტის შედგენა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და მთავარი გამოწვევა ალბათ ბიუჯეტისთვის, გარდა იმ რიცხვებისა და თქო შესრულების გეგმებისა, რომელიც 2020-ში იქნება. მადლობა, ბესო ნამჩევაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ვემშვიდობებით მასთან. აი, გამოხმაურებაზე რო გითხრათ თუ გაქვთ ნახევარი. კი ბატონო, აი რამდენიმე წამით შეგიძლია მოგცეთ. აი, თქვენ თავიდან თქვენ არასწორი გამოხმაურება მოყვა და უცებუდი და აი პენსიებზე და ხელფასებზე თქვენ თვითონ საერთაშორისო გამჭვირვალობა ამბობს პენსიები და ხელფასები არ გაზარდა თუ ეს ტყუილი ესეთი რამე ჩვენს კვლევაში აწერია, ჩვენ არ ვამბობთ, არ უნდა გაზარდოთ, ვამბობთ არჩევნების წინა გაზარდა, უბრალოდ განცდა მიჩენს, რომ როგორც ჩანს ეს დასკვნა რო წაიყრა ხელისუფლების წევრებმა, პირდაპირ წერია იქ საკრიტიკო ვერაფერი ვერ ნახეს და მე ჩვენი ნათქვამი გადააკეთეს, რომ რაღაც ეს კვლევა ხელმისაწვდომია და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია რომ შევიდეს და ნახოს რა წერია კვლევაში პირდაპირ. მადლობა ბესო ნამჩევაძეს. 22 საათს და 45 წუთზე გიბრუნდებით ჩვენ პირდაპირ ეთერში დღის შემაჯამებელი გამოშვებით. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის, დროებით.